გამარჯობათ ხალხო. ესე იგი CS:GO სკინებში ვართ. ხო და გათამაშებები ვნახოთ ერთი წუთით. ვაუ. ერთი წუთით? ამას ცეცხლი რატო არა აქვს და გავიდა 15 დღეზე მეტი და რაპონში არ წაეკიდა ცეცხლი ბიჭო? არ არიან მონაწილეები? როგორ არ არიან მონაწილეები? არიან უამრავი ძმაო. და რაპონში არ წაეკიდა ცეცხლი. ჩემი პრომო არის აქებსტარ, რო იცოდეთ, თუ შეიტანთ სამს ან სამზე მეტს და პრომოკოდში ჩაწერთ აქებსტარ, თან დაგემატებათ ზეიდან 15 თუ 20 თუ 60% თუ 90, ზუსტად არ მახსოვს, 15-ია რა წესით. და თან გათამაშებაში მიიღებთ მონაწილეობას, გათამაშება არის რენდომი. როგორც კი ჩაწერთ პრომოკოდს და გააქტიურდება, თუ ამოვარდა რომ სკინი მოიგე, ესე იგი მოიგეთ. <laughs> კარგი, ვიწყებ აქედან და წაკუზულებ. ბიჭო, ის რა მაგარი ხელთათმანი გამოსულა ტო. ო! გადადი, შენ დედაშო. გადადი, გთხოვ. ეს უკვე არ მომეწონა. კაი, ერთი ვხიეთ რა. ამანაც ვქიე. კაი. აბა ორ ნახევრიანის გამიტესტე, რომ გულიდან არ გამექცე. საუკეთესო ხარ, ბრავო. საღოლ, ძალიან მაგარი დუალ ბერეტაა. ვახ, ჩემი რა თანხა ღირს ეს როგორ უნდა გავყიდო? ეს სამუდამოდ ჩვენ ინვენტორში დარჩება. <laughs> სამი ცალი, ტაკაში ატაკე. ო, ეს წინ უკეთესი იყო. აბა ერთიც. კაი, ერთ შანსსაც გაძლევ. რატომღაც ერთ შანსს უფლებაც გაძლევ? ერთი შანსიც. ვაიმე! ერთიც. ძალიან ვუმიზნებ იმ დანას, არ ვაცილებ მე. კარგი ხარ? ერთიც. ის დანა მინდა. არ ხო ხედავ რომ არ განებებ თავს? იმ დანას ვაგდებ თან უეჭველი. ბიჭო, დანა მოკუკე. კარგია. <laughs> კაი ადამიანი, კაი ოჯახიშვილი, კაი გაზრდილი. ნუ გასაგებია, საუკეთესო მდგომარეობაა ჩვენს თავს. როგორც ყოველთვის. 5x გადაუტანა, გადაუთამაშა, გადაუძიგძიგა და <laughs> ბიძა მოწოდების სიმაღლეზე. როგორც არასდროს. კარგი ხარ. კარგი, ეხლა უყურეთ ხალხო ამ შემთხვევაში რას აკეთებთ. შეხედეთ. მარჯ მარჯვნივ არ მაქვს? ეს ტოვებს აქეთ ეს არ მახსოვდა. ღმერთს გეფისები მარჯვნივ ვაპირებდი მართლა. ეხ ხო წაგებული გვაქვს უკვე რა აზრი აქვს. მარჯვნივ ვაპირებდი მართლა რა და რატომღაც ესე გადაწყვიტა თვითონ რომ აქეთ დაეტოვებინა. აუ მიგდე ეს ოქროსფერი რაც ხა? ვახ, ჩემი კიდე კაი სხვა რაღაცა რა. კაი ერთიც. ეხლა უკვე ზედმეტები მოგდის და კაი გამომრავლებინე. გამომრავლებინე 10-ზე. ლეგენდა, ჩვეულებრივი. ტიპი ლეგენდა, იმენა რა. კაი, 2x-ზე გაამრავლე სამჯერ. სამჯერ ორი რამდენია? აა, გასაგებია. ნახე რა ცუდად ატრიალდა. ო, ხალხო სუნი მცემს ფულის. ბევრი ფულის. ბიჭო რა გიჟი ვარ? შიგ ხო არ მაქვს მიდი ეხა რამე ისეთი რომ ხალხთან არ შევრცხვე. რომ აღიარონ. არა, ესე ვერ მაღიარებენ ეხა 145 დოლარად ნაღიარები ადამიანი არ ვიცი მე. კაი, ვსო, კარგად. ანუბის ქეისი. კაი, ეს არ მინდა რა, ანუბის ქეისი დაგაჯვი ანუბის ქეისი კაცო. 82 მიდი. ნუ. რა ბიტა დააგდო? ლარი და 30-ში. ბიჭო. ჯესტერზე დაუკლეს აშკარად შანსებს, თორე ესეთ ფანძ რაღაცეებს არ ყრიდა ჯესტერზე. და ეს ყველაფერი მე ძალიან ოპ, გადადი უეჭველი ბიჭო. <laughs> მომეწონე დავდნი ღორი ქონებითა. უყურეთ ხალხო, 2x-ზე ვუშვებთ მარჯვნივ. შეხედეთ ხალხო, გასწავლით. ნიკუშა ამის მერე არც ერთ ვიდეოში აღარ იქნება. 2x-ზე ვუშვებთ კიდე ერთხელ მარჯვნივ. შეხედეთ ხალხო, გასწავლოთ რა. ნიკუშა არასდროს არც ერთ ვიდეოში არ იქნება, დაიმახსოვრეთ ჩემი ეს სიტყვა, არასდროს აღარ იქნება არც ერთ ვიდეოში და 2x-ზე ვუშვებთ მარცხნივ. არა მარჯვნივ. შენი დედო. ხორის შვილო კიდე მარჯვნივ. რატო? ფუ კაი რა. მაგრა გამიტყდა რა. ოპ, კარგი ხარ ბოძგო. კაი, უყურეთ და ისწავლეთ ხალხო. მე ჯერ აღარ გავაკეთებ ამას. ხო გითხარით? ბიჭო, რაღაცა აი ეს ყუთი ძალიან მომეწონა. მე და რაღაცა კარგად ისე, მაგრამ ბევრის გავხსენი მამით. ისე არ ისვრის რა, როგორც რაღაცა საჭიროა, ვერა. იმიტომ რომ ბევრი გაიხსნა მართლა ეხა რა ამბავია. ვხსენით და ვხსენით. ძამი. კაი ლარნახევარი არის. ლარი 30, 10x სამჯერ. ვახ, ჩემი ეს არც შემიძლია ხო ამის გაშვება არასდროს. აა, შეგიძლია რომ ვა, მოიცოდე ერთი წუთი 1% მაინც უნდა გქონდესო. ესე იგი მე მოიცა ერთი წუთით. მოიცადე ერთი წუთი. ამაზე მაქვს 10. 1000 დოლარზე მე ძალიან მოიცე კაცო. ხო, 1000 დოლარიანზე მექნება ერთი. აუ, ეს რო დაეგდო, ეხა ხუხუს დავემსგავსებოდი. კაი, ბიჭო, მართლა რაღაცა დააგდე, ოე. ხახუნის ძალა. ო, აი ეს უკვე თემაა რა. გაასწორე. ვა, 7, 7, 7, აა, ვერა. რა გინდა ბიჭო? შენ დებილი ხო არ ხარ, ე? ვაიმე? აუ, მეგონა გაისროლა. რაღაც კარგად დატრიალდა. მისი დედა ვატირე ბიჭო. კაი, ეს სამი ცალი გავუშვით სწრაფი და ეგ გადასრულდა ეს ვიდეო ხალხო. იმიტომ რომ შეხედეთ, 2000 ჩაწერა აკებსტარამ, გააშეშა ადგილზე, გადმოიტანა აქეთ და წაუსვა. ხალხო. აი ბიჭო, ხო შეგიძლია რომ ცოტა რაღაცა ხალხს ღიმილი მოგვანიჭო. ფუ, სკან დიდას კი მოუჩანე. კაი, წავედი ხალხო დროებით.